Koris demokratiuli chartulobis centrshi mohalise jgupebis initsiativita da demokratiuli chartulobis organizebit akhalgazrduli forumi gaimarta. Forumze moqveuli iqo qvela im arasamtorobo organizatsiis tsarmomadgeneli, romelta organizatsiebshits arian mohaliseta jgupebi. Shekhvadris mizani mimdinare proektebis shesakheb informatsiis mitsodeba iqo, romelis khortsildeba svadasva organizatsiebshi mohalise jgupebis stazhirebisa da dasakmebis tvalsazrisit. Démocratie ჩართულობის ცენტრების ქსელი, რამოდენიმე წელია უკვე ახალგაზრდებს სთავაზობს სტაჟირებას ჩვენივე ცენტრში. Სწორედ დღეს ასრულებენ უკვე სტაჟირებას გორელი ახალგაზრდები და მათი ინიციატივით და ჩვენი ორგანიზებით, ცენტრის თანამშრომლების ორგანიზებით ტარდება ახალგაზრდული ფორუმი, რომელიც გულისხმობს ახალგაზრდებისთვის ყველა იმ პროექტის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას, რომელიც მათთვის ხორციელდება ჩვენს ქალაქში. Აუცილებელი არის თითოეულმა ორგანიზაციამ და თითოეულმა მოქალაქემ გაითავისოს ის სოციალური პასუხისგებლობა, რომელიც საზოგადოების წინაშე არსებობს, რათა ჩვენი ცხოვრება იქნეს უფრო უკეთესად წარმართული. მართალია, დღევანდელ მძიმე ეკონომიური პირობების გათვალისწინებით ხანდახან არარეალური არის მოხალისეობის არსებობა, მაგრამ მოხალისეობა არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული საქმიანობის განხორციელებას ანაზღაურების გარეშე. მე წარმოვადგენ საქართველოს დამოუკიდებელ ბავშვთა და სტუდენტთა გაერთიანებას, ვარ ამ პროექტის გორის მენეჯერის, ურაღაც 18 წლის ვარ და არაფორმალურმა განათლება მომცა იმდენი, რომ 4 წლის განმავლობაში ვდგავარ უკვე ამ პოზიციაზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხორციელდება მოხალისეობრივ საწყისებზე, ეროვნული ზრდა, განვითარება, უცხო ქვეყნების გაცნობა, რისი მაგალითიც ანუ პირადად საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი. ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ხშირად მარო ხოლმე შემდეგ სიტყვებს, თუ გვინდა შევცვალოთ რაიმე საზოგადოებაში, ცვლილება უნდა დავიწყოთ საკუთარი თავიდან.